საქულოს გამგეობასა და საკრებულოში არსებული ვაკანტური პოზიციების დასაკავებლად გამოცხადებული კონკურსი დაიწყო. გასაუბრებაზე რეგისტრირებული 50 აპლიკანტიდან 19 არ გამოცხადდა. ხულოს გამგეობასა და საკრებულოში კონკურსი სულ 44 ვაკანტურ პოზიციაზე გამოცხადდა, აქედან 2 საკრებულოში. რეგისტრაცია სულ 750-ა დასაქმების მსურველმა გაიარა. კონკურსის მეორე ეტაპი ტესტირება ბათუმში იუსტიციის სახლში გაიმართა. მათგან მხოლოდ 75 აპლიკანტი შეირჩა, რომლებიც კონკურსის მესამე ეტაპს გასაუბრებას გადიან. გასაუბრებას არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების წარმომადგენლები აკვირდებიან. ხულოსში კონკურსი 4 დღეს გაგრძელდება. გავიარე გასაუბრება, კმაყოფილი ვარ გასაუბრებაზე მიმდინარე პროცესით. გასაუბრება მიმდინარეობდა ობიექტურ გარემოში, დასმული შეკითხვები იყო ნამდვილად სამართლიანი და გამომდინარეობდა იმ დებულებებიდან და ძირითადი ნორმატიული აქტებიდან, რომლებიც მოგვეთხოვება შემდგომ სამუშაოს პერიოდში. პირველ ეტაპზე დარეგისტრირდა თავიდანვე სადღაც 750-მდე აპლიკანტი, აქედან შეირჩა 230 პირველი ეტაპი გადალახა და შემდეგ ტესტირების ეტაპზე დარჩა 75 ასე ვთქვათ აპლიკანტი. დღეს არის ორ პოზიციაზე, გასაუბრების ეტაპი დაიწყო დღეს. გასაუბრება მიმდინარეობს საკმაოდ შვიდ გარეობაში, მას შორის ძალიან გამჭვირვალეთ, ესრება არასამთავრობოს წარმომადგენელიც. ყველა პირობა არის იმისთვის, რომ წარმოაჩინონ კონკურსანტებმა თავიანთი შესაძლებლობები.